Irakli Alasania Zugdichi წინას არჩევნო შეხვედრებს განაგზობს კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ამჯერად სოხუმის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. Და საარჩევნო პროგრამაზე ესაუბრა ალასანიას თქმით გამარჯვების შემთხვევაში ახალი გუნდი თავისუფალი ხალხის ქვეყანას ააშენებს, სადაც ადამიანებს კუდის და მოსმენების შიში არ ექნებათ. შეხვედრის დაწყებამდე კოალიციის აქტივისტებმა შეკრებილებს ფლაერების სახელწოდებით ვინ არის რუსეთუმე ბიძინა თუ მიშა დაურიგეს, სადაც მთავრობის მიერ ბოლო დროს რუსული კომპანიებისთვის მიყიდული მნიშვნელოვანი ობიექტებია ჩამოთვლილი, მათ შორის ენგურჰესი, მადნეული, კვარციტი, თბილისის წყალი და ზესტაფონის ფეროა. დეპუტატი, რომელიც არჩეულია ზუგდიდიდან, საერთოდ არც მოუკითხია ეს უბანი და არც იცის რა პრობლემები აქვს ზუგდიდს. და ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს გეგმებზე. ჩვენ ვისაუბრეთ ქართული ოცნება რას ფიქრობს და როგორ დაეხმარება სოფლის მეურნეობას. როგორ ჩაიდება მილიარდიანი ინვესტიცია სოფლის მეურნეობაში. როგორ ჩავდებდა შევცვლით მთლიანად ჯანდაცვის სისტემას ზუგდიდში და სამეგრელოში. როგორ დავეხმარებით მცირე და საშუალო ბიზნესს და რაც გააჩენს შესაძლებლობას, რომ ადამიანებმა საკუთარი შრომით ირჩინონ თავი.